ლია ელიავას გმირსთი კორბელიანს დათეთუდაშ ხია ეტყვის. ეს მხოლოდ ქალს შეეძლო, თანაც თქვენის თანას. მე მაინც მოგზავნილი მგონი ხარ თქალბატონო. ის მართლაც მოგზავნილი იყო ოღონდ სინატიფის ჟანდარმერიიდან. ის იყო მაგალითი იმის, თუ როგორ არ უნდა გაბოროტდე თავს დატეხილი ტრაგედიების მიუხედავად და მაინც როგორ გადაადნო მისი სულის ბრძმედმა ცხოვრების გზაზე შეხვედრილი ათასი სიავე. ტკივილი იმ სიკეთედ, განუმეორებელი სიცილი, იუმორი, განუყრელი მეგობარი, იარაღი ამ წუთი სოფელთან საუბრად. ლია ელიავას მამამ, შალვა ელიავამ, გერმანიაში დაამთავრა ეკონომიკის ფაკულტეტი. კარგა ხანს გერმანიაშივე მოღვაწეობდა. საქართველოში სრულიად ახალგაზრდა დაბრუნდა. 34 წლისა ფინანსთა მინისტრად დანიშნეს, მაგრამ 1927 წელში, 27 წლის ასაკში დაიჭირეს. ბრალად წაუყენეს გერმანიის შპიონობა, დივერსიის მოწყობა და დახვრიტეს. პაწაწინა ლიას კი მალე დედაც დაუჭირეს. დედამ 9 წელი გაატარა პატიმრობაში. ლიას ბებია და ბაბუა ზრდიდნენ. ნანა კობერიძე, ლია ელიავას შვილი, ამბობს: ბავშვობა მართლაც რთული ჰქონდა, ყოველგვარ ზარზე იმსა და ბრწყინვალებას მოკლებული. მის ბავშვობას მხოლოდ კეთილი ადამიანები და ჰანგები ალამაზებდნენ. სრულიად პაწაწინა ვიყავი, როდესაც 1927 წელს დააპატიმრეს და დახვრიტეს მამა ჩემი. ბრალად ედებოდა, ღმერთო ჩემო, მაშინ რა არ ედებოდათ ბრალად, ოღონდ დაეჭირათ და დაეხვრიტათ, თუ ამოიჩემებდნენ ვინმეს. დააბრალეს გერმანიის შპიონობა, დივერსიების მოწყობა და ათასი საშინელება. მე მქონდა საშუალება გავცნობოდი იმ საქმეს. სამეულმა მიუსაჯა დახვრეტა და აქვე თბილისში დახვრიტეს. მისი საფლავიც არ ვიცი სად არის. მალე დედაც დაიჭირეს. 9 წელიწადი გაატარა პატიმრობაში. მე ბებიას და ბაბუას გაზრდილი ვარ. ჩემ ცხოვრებაში ბევრი რამ არ წარიმართა ისე, როგორც უნდა წარმართულიყო. ბევრი იხსენებს ხოლმე განსაკუთრებულ ბავშვობას, რაღაც ულამაზეს, უბრწყინვალეს. მე არ მქონდა ასეთი ბავშვობა, მაგრამ ჩემი ბავშვობა ბედნიერი იყო იმით, რომ ჩემ გარშემო იყვნენ საოცარი ადამიანები. მე გავიზარდე სოლოლაკში, ამ ლამაზ თბილის ურუბანში. კარგი ხალხი მეხვია გარს. დედა ჩემის მეგობრები დიდ ყურადღებას იჩენდნენ ჩემ მიმართ. საერთოდ ხალხი იყო სხვანაირი. ქუჩებში ჟღერდა მუსიკა, ვიღაც კლასიკურ მუსიკას უკრავდა, მეცადინეობდა, ვიღაცა მღეროდა, უბრალოდ იმიტომ, რომ ემღერებოდა. საღამოობით დადიოდნენ ახალგაზრდები და რამდენიმე ხმაში მღეროდნენ. ზოგჯერ მეძინა და ძილში მესმოდა სიმღერა ქუჩიდან, რომ წამოვიზარდე, ჩემს ფანჯრებთანაც მღეროდნენ, როგორც სადღაც სევილიაში, იხსენებდა ლია ელიავა. ლია ელიავამ სწავლა თბილისის თეატრალურ უნივერსიტეტში დაიწყო. პირველ კურსზე შეამჩნია დავით რონდელმა და ეპიზოდურ როლში გადაიღო წერვალთა დამყრობნი. მალე ცნობილმა საოპერო მომღერალმა ვერა დევიდოვამაც შეამჩნია და სარძლოდი სურვა. გათხოვების გამო ლია ელიავას მოსკოვის თეატრალურ ინსტიტუტში მოუწია გადასვლა, მაგრამ პირველი ქორწინება ხანმოკლე და უიღბლო აღმოჩნდა. მალევე დაშორდნენ. ინსტიტუტს ამთავრებდა, რომ ბაშიაჩუკში მიიწვიეს გადასაღებად. ოთარ კობერიძემ ლია ელიავას სწორედ ბაშიაჩუკის გადაღებაზე ნახა პირველად და დააბრმავა მისმა სილამაზემ. ლია ელიავამ კი ოთარ კობერიძე გაცილებით ადრე ნახა. ლიას დედის მეგობარი ნინა სტეპანოვა სამსახიობო სტუდიაში ცეკვა სასწავლიდა. გამოსაშვებ საღამოზე პატარა ლიაც წაიყვანა. ოთარ კობერიძე იმ სტუდიაში სწავლობდა. მაშინ პირველად ვნახე, ის ცეკვავდა ესპანურს. ეს ცეკვა დღესაც მახსოვს, იხსენებდა ლია ელიავა. მისი ეკრანული გმირები გამოირჩეოდნენ ზომიერებითა და გემოვნების ერთგულებით. მის საოცნებო როლებად დარჩა ქეთევან წამებული და ნინო ჭავჭავაძე. დიდი გულის ტკივილით იხსენებდა ხოლმე, თუ როგორ უნდოდათ კინომსახიობებს საკუთარი თეატრის გახსნა. მაგრამ როცა ამ თეატრის შექმნა რეალური გახდა, ახალგაზრდები მიიყვანეს და მათ უგანეს: ჩვენ ხსნიდით ჩვენს თეატრს კინოსტუდიაში, კინომსახიობთა თეატრს, რომელიც დღესაც არსებობს. ეს ჩვენი, მსახიობებისა და ადმინისტრაციის იდეა იყო. როდესაც მისი შექმნა უკვე რეალური გახდა, ჩვენ დას უგანეს, დატოვეს სამუშაოს გარეშე. მოიყვანეს ახალგაზრდობა, ბატონი მიშას კურსი, რომელთაც დაარქვეს კინომსახიობთა თეატრის მსახიობები. მაშინ განსხვავებით დღევანდელისგან არც ერთი არ იყო კინომსახიობი. დავხვდით ჩვენ,
ვისი სახელით წლების განმავლობაში დაკავშირებული იყო ქართული კინოს სახელთან. ჩვენ ვთქვით, თუ ასეა, ასე იყოს. ჩვენ ვიქნებით და მათთან ერთად გავაკეთებთ სპექტაკლებსო. არინდომეს ასე, მათ ცალკე უნდოდათ. რატომღაც მოხდა ისე, რომ ლია ელიავას ბედმაც და ადამიანებმაც გზა გადაუკეტეს სცენისკენ. ოფელია უნდა ეთამაშა ლილი იოსელიანის ჰამლეტში, მაგრამ კონფლიქტის გამო რეჟისორით თეატრიდან წავიდა. ლია ელიავას ოფელიაც წავიდა, ოღონდ არა მონასტერში, არამედ შეუმდგარ როლთა სიაში. რავენსკაია უნდა ეთამაშა მიხეილ თუმანიშვილთან ჩეხოვის ალუბლის ბაღში. არც ეს სპექტაკლი შედგა. ქეთევან ბარათელი უნდა ეთამაშა მონანიებაში. ფილმი შედგა მის გარეშე. მისთვის განაწილებული როლი კი ზეინაბ ბოცვაძეს მისცეს. ლია ელიავა თავად დახვრეტილი მამისა და დაპატიმრებული დედის შვილი იყო და გასაგებიცაა, როგორ ენდომებოდა ამ როლის თამაში, მაგრამ როცა ზეინაბ ბოცვაძის ქეთევანი ნახა ახტაცება არ დაუმალავს. მხარს უჭერდა პირველ პრეზიდენტს ზვიად გამსახურდიას. სამოქალაქო ომი იმდენად მტკივნეულად განიცადა, რომ ჯანმრთელობა შეერყა და იმპაქტი მიიღო. ძალიან ბევრმა ახლობელმა ადგინა გული. იყო ძალიან ბევრი ცუდი ზარი. ძალიან ბევრი ახლობელი განუდგა. რაღაც პერიოდის მერე თვითონ მოვიდნენ, აღადგინეს ურთიერთობა. დედა დიდსულოვანი ადამიანი იყო და ამას არ ახსენებდა.